მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევთ. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხება ორთოპედიურ მკურნალობას. როგორ უნდა ვუმკურნალოთ, ასე ვთქვათ, ხელოვნურ კბილებს, როგორც მოსახსნელ, ასევე მოუხსნელ მოუხსნელ პროცესს. ამ საკითხებთან დაკავშირებით დღეს ჩვენ გადაცემაში მოვიწვიეთ სტუმრად და საინტერესო რჩევებს მოგცავთ დენტალ ჰაუსის ექიმი ორთოდენტი, ორთოპედი პეტრე მანველიშვილი. მოგესალმებით პეტრე და მადლობას გიხდით გადაცემაში მოგწოდებისათვის. გამარჯობათ, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა. პირველ რიგში რომ მოუხსნა ჩვენს მაყურებელს, რას გულისხმობს ორთოპედიული მკურნალობა? ესე იგი, ორთოპედიული მკურნალობა გულისხმობს პირისღრუში კბილთა მწკრივის დეფექტის ან თითოეული კონკრეტული გვირგვინის დეფექტის აღდგენას. იმ შემთხვევაში, როცა თერაპიული მკურნალობით ან დიდი დაზიანება აქვს და არ ხდება თერაპიული მკურნალობით მისი აღდგენა. ფუნქციების მიხედვით, რა სახის ორთოპედიული მკურნალობები არსებობს? ესე იგი, არსებობს მოუხსნელი და მოსახსნელი კონსტრუქციები. რამდენად რთულია პროცედურა, როგორც მოსახსნელი, ასევე მოუხსნელი პროთეზის შემთხვევაში, ანუ რა სირთულეებთან არის, რა ახლავს მას, ანუ ასე ვთქვათ, რამდენად რთულია პაციენტისთვის, როგორც მოსახსნელი, ასევე ვთქვათ მოუხსნელი პროცესის გაკეთება. ესე იგი, ნებისმიერი ხელოვნური კონსტრუქცია პაციენტისთვის არის შესაჩვევი, ამას ჭირდება დრო და ნებისყოფა, ასევე ფსიქოლოგიური მომზადება. მაგრამ განსხვავება როგორც მოსახსნელ, ასევე მოუხსნელ კონსტრუქციებში. მოუხსნელი კონსტრუქცია ბევრად ადვილად მისაჩვევია და ბევრად მეტი უპირატესობა აქვს ვიდრე მოსახსნელს. ეს გამოწვეულია იქიდან, რომ მოუხსნელ კონსტრუქციის მოხსნა არ ხდება, როგორც სიტყვა თვითონ როგორც სახელწოდება აქვს, იმიტომ რომ როცა ფიქსირდება პაციენტის პირისღრუში, მიჩვევა ხდება ძალიან მალე. ვინაიდან მისი ხელი ის მუდმივად იმ კონკრეტულ ადგილზეა დაფიქსირებული და ასევე მიჩვევა ამიტომ არის ადვილი, თო რაც შეეხება მოსახსნელ კონსტრუქციას, როცა ადამიანი მუდმივად ამ კონსტრუქციას იხსნის, რაღაცა ეტაპი გადის, დრო გადის, მე ისევ იკეთებს, ეს არის უფრო ფსიქოლოგიური მომენტი. მოსახსნელი კონსტრუქცია ბევრად რთული მისაჩვევია და დამოკიდებულია, ანუ ინდივიდუალურია, დამოკიდებულია პაციენტზე, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ზოგი ადვილად ეჩვევა, ზოგი რთულად ეჩვევა, ყველას თავისი პერიოდი აქვს მიჩვევის რა. როგორ უნდა მოუაროთ ზოგადად როგორც მოსახსნელს, ასევე მოუხსნელ კონსტრუქციას? ესე იგი, მოუხსნელი კონსტრუქციის მოვლა არ არის ძალიან დიდად განსხვავებული, როგორც საკუთარი ბუნებრივი კბილების მოვლა, უნდა იხეხოს დღეში ორჯერ გულდასმით, უნდა გამოიყენოს ფლოსი, თუ აქვს მაგის საშუალება და ადგილი. და ერთ-ერთი კარგი საშუალება ხიდისებური კონსტრუქციის დროს წყლის ირიგატორები ქვია, ასე ვთქვათ, მაღალი წნევით იმ ადგილას, სადაც კბილის დეფექტი გვაქვს და იქ არის შევსებული ხელოვნური გვირგვინით, ხდება საჭმლის გაჭედვა, ასე ვთქვათ, რომელიც ხანდახან იწვევს, ხანდახან არა, ხშირად იწვევს უსიამოვნო სუნი, გემო და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჯაგრისი ვერ უდგება იქ საჭმლის გამოსუფთავებას. ამიტომ ეს წყლის ირიგატორები საკმაოდ მოსახერხებელი და ხელსაყრელი აპარატია. აი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ჰიგიენის დაცვა პაციენტების მხრიდან? რა თქმა უნდა, ჰიგიენის დაცვა არა მარტო ხელოვნურ კონსტრუქციებზე და ორთოპედიულ კონსტრუქციებზე, ჩვეულებრივ პირისღრუშიც ძალიან მნიშვნელოვანია. და როცა აკეთებ ხელოვნურ კონსტრუქციას, ეს უნდა იყოს გაორმაგებული. ვინაიდან ეს არ არის ბუნებრივი, ეს არის ხელოვნურად შექმნილი კონსტრუქცია და ჩვენ უნდა დავეხმაროთ პირისღრუს ლორწოვანს, რომ მან თავისუფლად შეითავსოს ეს ხელოვნური კონსტრუქცია. ასეთ დროს იმ შემთხვევაში, თუ არ მოვლის კარგად პაციენტი პირისღრუს ლორწოვანს, ძალიან ხშირად შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა დაავადება, ანთებითი, მსუბუქი თუ მძიმე და ასე შემდეგ, გააჩნია ორგანიზმს და იმუნიტეტს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელოვნური კონსტრუქციის დროს ყურადღება იყოს გაორმაგებული ჰიგიენის მხრივ. დიახ, გასაგებია. რა რისკებამდე შეიძლება მივიდეთ, როცა მაგალითად პაციენტის მხრიდან არ ხდება დროული ორთოპედიული მკურნალობა? ეს ზოგადი კითხვა შეგვიძლია ძალიან გავაორცოთ, შეგვიძლია კონკრეტული მაგალითები მოვიყვანოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ღეჭვის ფუნქცია ადამიანის ორგანიზმში, არა მარტო იმიტომ, რომ რაღაც საჭმელი ნორმალურად მიიღოს ორგანიზმმა, მნიშვნელოვანია ასევე კუჭისთვის, თუ ვერ დაღეჭა ადამიანმა, ხო ხთობით? ამიტომ გარდა ამისა,
თქვათ ღეჯვით ფუნქცია დარღვეული აქვს და პაციენტს აქვს საღეჯი კბილების უქონლობა. ასეთ დროს იწყებს პაციენტი წინაკბილებით ჭამას. წინაკბილებს არა აქვს ის ფუნქცია, რომ დაღეჭოს, წინაკბილებით უნდა მოგბიჭოს პაციენტმა და ასეთ დროს ასევე კარგავს წინაკბილებს ბევრად უფრო მალე, ვიდრე უნდა შეინარჩუნოს ეს კბილები. ვინაიდან დატვირთვა გაორმაგებული და გასამაგებულია წინაკბილებს. ამიტომ თუ დროულად მიხედავს პაციენტი ჩაისვამს საღეჯი კბილებს, იმ წინაკბილებსაც შეინარჩუნებს. ეს ერთ-ერთი მაგალითია ძალიან მარტივი, როცა პაციენტს უნდა უხსნა, რომ უნდა ჩაისვას საღეჯი კბილები, რომ შეინარჩუნოს წინაკბილები. ასეთი მაგალითები ძალიან ბევრი შეგვიძლია მოვიყვანოთ. ასევე არის დისკომფორტი ესთეტიური, თქვა წინაკბილების უქონლობის დროს პაციენტს აქვს გაღიმების პრობლემა, ფსიქოლოგიური პრობლემა, სოციუმთან ურთიერთობის პრობლემა, ძალიან ბევრი პრობლემა მოდის და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ძალიან ღიმილი, ხო ხდები თქვენც და რამდენად ხშირად არის, ანუ თქვენთან კლინიკაში მომართვიანობა როგორც მოსახსნელი პროთეზის გასაკეთებლად, ასევე მომხსნელი შემთხვევაში და რა განაპირობებს თქვა თუ ხშირი არის მომართვიანობა ამ ფაქტს? მომართვიანობა საკმაოდ ხშირია. მომართვიანობა შეიძლება იყოს ნორმალური, იმიტომ რომ ასაკობრივია და პაციენტს აკლია კბილი და უნდა რომ შეივსოს ორთოპედიული მკურნალობით, მაგრამ არის შემთხვევა, როცა პაციენტს დროზე ადრე დაკარგა კბილი, ან დროზე ადრე ჭირდება მკურნალობა, ამ დროს ჭირდება ორთოპედიული დახმარება. კითხვის ბოლო გამიმეორეთ მოდიში. ანუ გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება გახდეს, თუ თქვით ხშირად მოგვმართავენ? კი ბატონო, იმ შემთხვევაში თუ ფიზიოლოგიურია, ეს ნორმალურია და პაციენტს ჭირდება ორთოპედიული დახმარება, მაგრამ როცა არ არის ფიზიოლოგიური, ძალიან ხშირი შემთხვევაა ეს, მithumat ეს დღევანდელობაში საკმაოდ პატარა ასაკში ხდება კბილების დაკარგვა ან ორთოპედიული ჩარევა, როცა არ უნდა იყოს წესით და კანონით ფიზიოლოგიურად ამ ასაკში ორთოპედიული ჩარევა საჭირო. ეს გამოწვეულია ბევრი მიზეზით. პირველ რიგში იმუნიტეტი, გენეტიკური ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ გარემო პირობებს რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანია კვება. სამწუხაროდ დღესდღეობით კვების დარეგულირება არ ხდება აბსოლუტურად არაბუნებრივი, არა ნატურალური საკვების გამო და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა მინანქარზე წაისახება, კბილზე წაისახება, ასევე კალციის შემცველობა, ფტორის შემცველობა, ისე კვებიდან გამომდინარეა ეს. თუ ნორმალურად იკვებება პაციენტი, აი ეს პრობლემები არ აქვს ხოლმე და დღესდღეობით სამწუხაროდ ძალიან ხშირია ეს პრობლემა. აი კიდევ ხშირად ებადებათ ხოლმე ასეთი კითხვა, რამდენად შესაძლებელი არის მოსახსნელი, ასევე არამოსახსნელი პროთეზის შემთხვევაში გათეთრება? როცა თქვათ ფერს დაკარგავს ან შეიცვლის? არ არის ხელოვნური გვირგვინების, ხელოვნური კონსტრუქციის გათეთრება არ ხდება არანაირ მეთოდით. უბრალოდ გაწმენდა ხდება. ანუ გაწმენდა შესაძლებელია. გაწმენდა თუ ნადები აქვს და დიდი ხნის არის შეიძლება. და ბოლოს აი თქვათ, როცა გვაქვს მოსახსნელი ან მოუხსნელი პროთეზი, როგორ უნდა მოუვაროთ პირისხვს, ასე თქვათ კიდევ ერთის ჩევები და რეკომენდაციები რომ მივცეთ, რა უნდა ვიცოდეთ, რა უნდა დავიცვათ და გავითვალისწინოთ როგორც პირისხვს შემთხვევაში, ასევე ხელოვნური კბილების შემთხვევაში? ხო, კიდევ მეუბნები, ჩვეულებრივი წეღან ვერ დავამთავრე, ხიდისებური კონსტრუქციის, მოუხსნელი კონსტრუქციის დროს ჩვეულებრივად ხდება ჰიგიენის დაცვა, უბრალოდ მეტი ყურადღება ღძილთან. ოღონდ მოსახსნელი კონსტრუქციის დროს ჰიგიენა უნდა იყოს განსხვავებული. ცალკე მოსახსნელი კონსტრუქცია ყოველთვის იღებს პაციენტი და ჩვეულებრივად როგორც აგრესით პასტით, როგორც საკუთარ კბილებს, ისე ონკანთან მიდის და რეცხავს, წმინდავს. მე გამდინარე წლით საკმაოდ კარგად აულებს და ისე იკეთებს ჩვეულებრივ კონსტრუქციას. ჰიგიენას რაც შეეხება, რაღაც პერიოდის 6 თვეში ერთხელ კარგი იქნება პროფესიული წმენდა. აუცილებელია უბრალოდ პროფესიული წმენდა, ასევე ღძილების ანთების მსუბუქი შემთხვევაში შეგვიძლია რამ პროფილაქტიკის მიზნით სავლების გამოყენება. ნუ მოკლედ ჰიგიენის დაცვა პირველ ადგილზეა და დამატებითი დამხმარე საშუალებები იმ შემთხვევაში თუ ღძილების ანთება აქვს და ეხმარება მას ამ ყველაფრის მოგვარებაში. აი რომ არ დაზიანდეს, ასე თქვათ, კიდევ კვების თვალსაზრისით როგორ უნდა შევუწყოთ ხელი, რომ არ იცვალოს ამ ფერი ან დაზიანება არ გამოიწვიოს, თუ არის ამი პროდუქტები, რაც შეიძლება ამოვიღოთ, როცა გვაქვს ხელოვნური კბილები ან პროთეზი? ხო, პროთეზირებას გააჩნია, კი ბატონო, კარგი კითხვა. ანუ არსებობს პროთეზირება, როცა პაციენტს ეგრძალება რაღაცა კონკრეტული საჭმელის მიღება, საკვების მიღება, ასევე ეგრძალება კვეჩვა, იმიტომ რომ ღძილების პრობლემა აქვს, ატროფია აქვს. ამიტომ ინდივიდუალურია სიტუაციიდან გამომდინარე ენიშნება,
пациентს როგორ უნდა მოექცეს იმ კონკრეტულ კონსტრუქციებს. ზოგადად ხელოვნურ გვირგვინებზე აკრძალულია წებავი, ესე ვთქვათ, საკვების მიღება. ან თუნდაც კამფეთის, ან თუნდაც საღაჭი რეზინის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ის ცუდად მოქმედებს ხელოვნურ გვირგვინის ფიქსაციაზე. მადლობა გიხდით კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისათვის. მე კი ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხებოდა ასე ვთქვათ პროთეზირებას, ხელოვნური კბილის მოვლას, როგორც მოსახსნელი, ასევე მოუხსნელ შემთხვევაში, როგორ უნდა მოუარეთ და როგორ უნდა გაუფრთხილდეთ, რომ ასე ვთქვათ არ დაგვიზიანდეს მალე ასე დროზე ადრე. ჩვენ გადაცემაში კი საინტერესო რჩევებს გვაძლევდა კლინიკა დენტალ ჰაუსის ექიმი, ორთოდენტი, ორთობეტი პეტრე მანუელიშვილი, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. და მე კი ჩვენს მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები დროებით. ხო.